მოგესალმებით, თითოეულ თქვენთან განსაკუთრებით სიმადლობა იმის, რომ გამიწერეთ გაგჩემი არხი, იმის რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგაცნობთ, მე ვარ კატო. შეგახსენებთ, რომ პირადი დიაგნოსტიკის უნდა მომწეროთ მითითებულ ნომერზე WhatsApp-ზე ან Telegram-ში. და დღევანდელი გაშლა გავაკეთოთ მინდა ესეთი რა მოსწონს და რა არ მოსწონს თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს. ნახოთ, რა თვისებები მოსწონს თქვენში და რა თვისებები არ მოსწონს ხო ადამიანს. ამისთვის გამოვიყენოთ ორი ვარიანტი გავაკეთოთ და იყოს ლურჯი სანთელი და ყვითელი სანთელი. პირველი ვარიანტი არის ლურჯი, მეორე ვარიანტი არის ყვითელი. და ვნახოთ რა არის, რა თვისებები არის, რომელიც მოსწონს ადამიანს თქვენში და რა თვისებები არის, რომელიც არ მოსწონს ადამიანს თქვენში. იმედი აერჩეთ თქვენი ვარიანტი, მე მეორე ვარიანტს ყვითელს გადავდებ, ვინც აერჩეთ ლურჯი. ნახოთ რა არის ის, რაც თქვენში მოსწონს ადამიანს, ხო? რა მოსწონს თქვენში ადამიანს? თქვენში მოსწონს ის, რომ დავიწყოთ იქიდან, რომ ძალიან მიზანმიმართული ხართ, ხო? აი რაღაცა საქმეს, როდესაც ჩაიფიქრებთ, რომ აი მე უნდა გავაკეთო ეს, თქვენ აუცილებლად გააკეთებთ ამას, ხო? ადამიანი ხართ, რომელიც სიტყვას ამბობს, რომელსაც აქვს თავისი მიზნები, ხო? როდესაც ნახეთ, ქაოტურად არ ცხოვრობთ, შეიძლება ითქვას, ხო? რაღაცა დაგეგმილი გაქვთ ცხოვრებაში. ეს მოსწონს ამ ადამიანს, როდესაც თქვენ უკვე წინასწარ იცით, როგორ სად უნდა წახვიდეთ, თქვენ დღის განრიგი გაქვთ შედგენილი, ან თვის განრიგი გაქვთ, ანუ წინასწარ განსაზღვრული გაქვთ რაღაცა მომენტში თქვენი გეგმები, ხო? აი რაღაცნაირად, თქვათ იცით, რომ ამ თვეში თქვენ უნდა გააკეთოთ რაღაცა კონკრეტული საქმე, ხო? ასევე რაღაცას დაისახავთ, რომელიც თქვათ უნდა იწლის ბოლოს მე უნდა მყავდეს თქვათ ახალი მანქანა, ხო? ზუსტად იცით ადამიანი, რომ თქვენ რახან ეს დაისახეთ, ყველაფერს გააკეთებთ იმისთვის, ანუ ყველაფერს გააკეთებთ რა, ანუ იშრომებთ, იწვალებთ, რა ვიცი, გადადებთ რაღაცას, სხვა რაღაცას მოიკლებთ, მაგრამ იმ მიზანს, რომელსაც თქვენ დაისახავთ, აუცილებლად მიაღწევს. რა მოსწონს თქვენში? აქტიურობა. ყველაზე მეტად მოსწონს რაღაცა, შეიძლება ითქვას, რომ თუ თვითონ ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი, ვინც ჩაიფიქრეთ, თუ არ ვიცი, კონკრეტულად ადამიანი არის რაღაცა გაჩერებული ტიპაჟი, ხო? ანუ არ სახლიდან არ გადის, რაღაცა იზარდა. აქ ადამიანს მოსწონს თქვენი, ესე ვთქვათ, აქტიური ცხოვრება, ხო? როდესაც ხართ აქტიურად სადღაც მოძრაობთ, საქმეს აკეთებთ, თქვენი ენერგიები, რომელიც აქტიურ მდგომარეობაში მოდის, აი, შეიძლება ახალისებთ, ხო? ადამიანი რო ზის რაღაცა, თქვათ, იდეაც არ მოსდის თავში, სად წავიდეს, თქვენ ამ იდეებს ერთს კი არა, რამდენიმე შესთავაზებთ, ხო? რაღაცა ის თქვენი კიდე როგორი მომენტია, იცით, როდესაც არის ხოლმე ესეთი შემთხვევები, როდესაც ადამიანები უბრალოდ არ იციან რა უნდა გააკეთონ, ხო? რაღაცა ან რაღაცის გაკეთება უნდათ, მაგრამ რაღაცნაირად ერიდებიან, ანუ ზეშინიათ თუ არა, მაგრამ თქვენ ხართ ძალიან რისკიანი და შესაბამისად ყოველთვის რაღაც ისე აქტიურად მიდიხართ, ხო? რაღაცა სულ ჩქარა, მალე გააკეთე, ხო? აძლევთ რაღაცა ისეთი სტიმულს. რა მოსწონს კიდე თქვენში? აი, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი აქტიური ტიპაჟი ხართ, მიუხედავად იმისა, რომ ხართ ესეთი რაღაცა, ადამიანს მოსწონს თქვენში აი მეორე მხარე, რომელიც არის სიმშვიდე და რომელსაც ალბათ უფრო სიმშვიდე კი არა, ნახეთ, უფრო ნებისყოფაზე არის აქ საუბარი, იმიტომ რომ ადამიანი დაისახავს მიზანს, რომ 1 წლის მერე თუ 5 წლის მერე მე რაღაცა უნდა მქონდეს, თქვათ რაღაც ისეთი მომენტი. ამას ნებისყოფა სჭირდება, ხო? ნებისყოფა იმის, რომ იმუშაოს, გადადოს, შეინახოს, ანუ ადამიანს მოსწონს თქვენში ნებისყოფა, მოსწონს მზრუნველობა. ანუ თქვენ შეგიძლიათ, რომ ძალიან მინიმალური, ესე ვთქვათ, სიტუაციიდან შექმნათ რაღაცა სასიამოვნო, ძალიან კარგი გარემო, ხო? აი რაღაცა ვთქვათ, პატარა ესეთი თესლის მდგომარეობა რომ მოგცენ, აქედან თქვენ ძალიან ლამაზ ყვავილს გამოიყვანთ, ხო? რაღაცა ეს მომენტი არის. ადამიანს ძალიან მოსწონს ეს თვისება თქვენში. ხვდებით, ანუ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება ეს რაღაცა ზრუნვის მომენტი
ურთიერთობის მომენტი, მოთმინების მომენტი. ნახეთ, აქტიურობა და რაღაცა ეს მომენტი არ ნიშნავს იმას, რომ მოთმინება არ აქვს. თქვენ გაქვთ მოთმინებაც, მაგრამ სად ზუსტად აი როგორი მომენტია იცით, რომ იცით, რახან ცხოვრებაში გაქვთ ეს მომენტი, რომ დაგეგმოთ და ამ გეგმას მიყვეთ, შესაბამისად იქ უკვე მოთმინების მდგომარეობაც იცით, სად როდის უნდა დათმოთ, როდის უნდა მოითმინოთ, როდის უნდა იაქტიუროთ და რაღაცა ის მისთვის ყოველ შემთხვევაში თქვენი ეს თვისებები ძალიან სასიამოვნოა. ნახოთ რა არ მოსწონს თქვენში. ძალიან ბრაზიანი ხართ. არ მოსწონს, როდესაც იცით რა მომენტია, შეიძლება ითქვას, რომ თუ ადამიანი თქვათ ესე თქვენ რო ისახავთ მიზანს, ამას ნელ-ნელა მიყვებით, მაგრამ ვერიტანთ, როდესაც თქვათ ადამიანები რაღაც ესე ქაოტურად მიყვებიან და შესაბამისად შეიძლება აი ამ ქაოტის მდგომარეობაში უცბად მიიღოთ გადაწყვეტილება ურთიერთობის დასრულების. შესაძლებელია ვერიტანთ უბრალოდ იმ მომენტს, რომ როდესაც რაღაცა გაურკვევლობები გაქვთ, ბრაზობთ, ხო, რაღაცა თქვენს ისეთ გამოხატავთ თქვენს წყენას, ხო, რაღაცა ესეთ. არ მოსწონს, ნახეთ, აქ უფრო რა არ მოსწონს, ის აი ურთიერთობაში შეიძლება ნახეთ, თქვენ გაქვთ როგორი მომენტი, იცით? როდესაც ხართ თქვენი მიზნებისკენ გადართული. მაგ პერიოდში შეიძლება ნაკლებად კომუნიკაცია გქონდეთ გარემომყოფებთან, ხო? იმიტომ რომ სრულებით ხართ გადართული თქვენს საქმიანობაზე, სრულებით ხართ გადართული თქვენს მიზანზე და აი მაგ დროს ძალიან არ გიყვარს, როდესაც დროს კარგავთ, თქვათ, ხა დროის დაკარგვა არ არის, როდესაც საყვარელ ადამიანთან ურთიერთობა გაქვთ, ხო, ან რაღაც თუნდაც მეგობართან, მაგრამ ნახეთ რა მომენტი არის. ვცდილობთ რომ ნაკლები დრო გაატაროთ, ვცდილობთ რომ ნაკლები შეხვედრები გქონდეთ, ნაკლებად რაღაცა გახვიდეთ სადღაც, ხო? უფრო მეტად ვცდილობთ რომ აი მიზნისკენ მიმავალ გზაზე იდგეთ და გააკეთოთ თქვენი საქმე, თქვათ, იმუშაოთ, ორმაგი სამუშაო იყოთ, ოთხმაგი სამუშაო იყოთ, რაღაცა სხვანაირად გადაალაგოთ, კიდე მოიფიქროთ რა შეიძლება გააკეთოთ, რა გზები არსებობს იმისთვის, რომ თქვათ მიაღწიოთ თქვენს მიზანზე და აი ამ დროს ადამიანი შეიძლება ადამიანთან გქონდეთ რაღაცა ცოტა ისეთი გაუცხოებული მომენტი და ეს რაღაცა მისთვის ცოტა ისეთი რთული ასაქმელი იყოს, ხო? რა არ მოსწონს? და არ მოსწონს თქვენში ის მომენტი, რომ ძალიან ხართ გადართული, არ ვიცი, შეიძლება ეს ითქვას იყოს პირადი თქვათ მატერიალური კუთხით, ხო? თქვათ ან იყოს რაღაცა სამუშაოს კუთხით. ნახეთ, ადამიანს არ მოსწონს ის, რომ ძალიან იღრით თავს ხდებით, გადამწვარი ხდებით ხოლმე და შეიძლება ეს მომენტიც არ მოსწონს ადამიანს და იმიტომაც აქვს ეს აგრესია, რომ აი ერთის მხრივ კიდე იცოდეთ, რომ არ მოსწონს ადამიანს, როდესაც აი თქვენ საწინააღმდეგო სქესის ადამიანებთან გაქვთ ურთიერთობა, ხო? ანუ ურთიერთობა რა კუთხით? ხა არ ვიცახი რომ ეჭვიანის მომენტი, მაგრამ უბრალოდ შეიძლება რაღაცა თავისი თვითშეფასების პრობლემაა ეს ან რაღაცა ესეთი მომენტი არის, ну ყოველ შემთხვევაში ხშირია ესეთი მდგომარეობა, როდესაც აი არ არსებობს მეგობარი მამაკაცი, უბრალოდ ძმაკაცი, ქალი და კაცის მეგობრობა და ასე შემდეგ არის, ხო, რაღაც. შეიძლება ეს რაღაცა პატარა ნიუანსი აქვს, შეიძლება ამას არც იმჩნევდეს და ესე არ კონდეს რაღაცა მუშტის დარტყმით, რომ აი თუ არ ანუ არასოდეს არ შევხვდეთ და რაღაცა ეს არ კონდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას არ მოსწონს რაღაც ეს წრე, თქვათ, თქვენი საპირისპირო სქესის წარმომადგენლებთან, ხო? თუ მამაკაცის კუთხით, ქალბატონებთან თუ აქვს მამაკაცის, ხო, რაღაცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი რაღაცა სასწაულად ეჭვიანობს ან რაღაცა პათოლოგია ან რაღაც ისეთი მსგავსი. არა, უბრალოდ მისთვის მიუღებელი, ანუ მას უბრალოდ ეს არ მოსწონს, ხო, რაღაც და თქვენ თუ ეს გაქვთ, რომ აი რაღაცა ჩემი მეგობრებია, ძმაკაცია, დაქალია, რაღაც,
არის რაღაც დისკომფორტი ამ ადამიანისთვის. და აი ესენი არ მოწონს. და ყველაზე მეტად აი ხო გქონდათ არ მოსწონს, როდესაც ძალიან ბევრს მუშაობთ, შეიძლება ძალიან ბევრს ფიქრობთ პრობლემებთან დაკავშირებით, შეიძლება ნუ ხა უპრობლემო ადამიანი არ არსებობს, ანუ არ მჯერა რომ უპრობლემო ადამიანი არსებობდეს. და ყველას აქვს თავისი მინიმალური, აი ვიციან ხომ რომ აი ვისაც ძალიან ბევრი ფული აქვს და მილიონერები არიან, იმათ რა პრობლემა აქვს, იმათაც აქვს პრობლემები, დამიჯეროთ, საკმაოდ შეიძლება ისეთი პრობლემები ქონდეს, რომელიც არ მინდა მადლობა, კარგად იყავით, ისევ ჩემი პატარა პრობლემები მირჩევნიო, თქვას ადამიანმა, ხვდები? ასე რომ არ მოსწონს, რომ აი სულ რაღაცა თავს ძალიან დაუზოგავად ღლით, აი ესე რა ვთქვა. Ну, ვერაფერს ვერ ვიტყვით, შვენიერი. და ნახოთ, მეორე ვარიანტი. თუ კი გიფრთხილდებათ ადამიანი, რატომაც თუ არ უნდა დაიღალოთ, არც უნდა დაიღალოთ. მოდით, მეორე ვარიანტი. რა მოსწონს ადამიანს თქვენში? რა მოსწონს? პირველი ნახოთ რა მოსწონს. მოცნაურია. მაგრამ ეს დავიწყოთ. ანუ ადამიანს ყველაზე მეტად მოსწონს თქვენში ის მომენტი, როდესაც მიუხედავად პრობლემებისა, მიუხედავად მძიმე მდგომარეობისა, მიუხედავად რაღაცა გაურკვევლობებისა, თქვენ ძალიან კარგად შეგიძლიათ გაანალიზება, ხო? მას მოსწონს, როდესაც თქვენ ახერხებთ სირთულეების ძალიან მარტივად გადალახვას, ხო? მას მოსწონს თქვენი რაღაცა ესეთი გახსნილობა, თქვენი რაღაცა დახმარების მდგომარეობა, ხო? თუ ახლა ადამიანი თქვათ არის რაღაცა სირთულეში, თქვენ ძალიან თავისუფლად შეგიძლიათ მისცეთ კარგი რჩევა, რომელიც დაეხმარება. უბრალოდ თქვათ ვიღაცას შეიძლება ფიზიკურად დაუდგეთ, ხო? გვერდით რაღაც ახლა გაქვთ ამის საშუალება, რომ თქვათ მასთან ერთად გადაიტანოთ ტვირთი პირობითად, ხო? რაღაც ესე, რა ვთქვათ, ანუ ადამიანს მოსწონს თქვენში ის მდგომარეობა, როდესაც თქვენ ძალიან თანადგომა შეგიძლიათ, თქვენი სულიერების გაზიარება შეგიძლიათ, შეგიძლიათ მოусმინოთ, შეგიძლიათ სირთულიდან გამოიყვანოთ, შეგიძლიათ აი თქვენც რო იყოთ სირთულეში ეს არ დაანახოთ რაღაცა მომენტში შეიძლება ითქვას, ხო? რა მოსწონს? სხვათა შორის არ ვიცი ხა თქვენი ხასიათის მდგომარეობა, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, ამ ადამიანს ძალიან მოსწონს ესე ციებ-ცხელება, ხო? შეიძლება თქვენ რაღაც მომენტში ძალიან თბილი ხართ, მე რაღაც მომენტში ცოტა რაღაც ესე აგრესიული თქვა ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ რაღაც თქვენს რაღაც მომენტში შეგიძლიათ თქვათ არა, ამ ადამიანს მოსწონს ეს. ნახეთ, ყოველთვის არ არის ესე და ძალიან ცუდად ფიქრობენ ხოლმე ქალბატონები, ხშირად მეუბნებიან ხოლმე, რომ აი იცი რა, ყველაფერი უნდა რომ ისე გავაკეთო, როგორც მას უნდა. არა, არავის არ უნდა ესე, უბრალოდ ეს ჩვენ მგონია ქალბატონებს, რომ ესია, რომ მამაკაცი რასაც ამბობს, ისე უნდა გავაკეთოთ და ეს მისთვის რაღაცა ტაშის დაყრას მერე მივიღებთ. არა, სულაც არ არის ესე, სულაც არ აქვს არც ერთ მამაკაცის მომენტი, რომ მაინდა-მაინც რო იტყვიან თიც რო გაატკაცუნებენ გარბოდეს ქალი ყველა შემთხვევაში. ნახეთ, თუ თქვენ დაბალანსებულად გექნებათ ურთიერთობაში, როცა კი არის, კი უნდა იყოს და როცა არა არის, არა უნდა იყოს, აბსოლუტურად არავინ არ შეგეწინააღმდება, იმიტომ რომ მოსწონს ადამიანს, მამაკაცსაც მოსწონს, როდესაც ქალს აქვს თავისი აზროვნების საშუალება და ის მომენტი, როდესაც აი რაღაცა არ მოსწონს, თქვას რომ არ მოსწონს, ხვდებით? ანუ ისი არ არის, რომ აი ყველაფერი უნდა მოსწონდეს ქალს და ანუ ყველაფერი უნდა უნდოდეს ქალს, ხო? აი არ არის ესე და არც მამაკაცებს ის კუთხით არ არის, რომ აი ხშირად მამაკაცებიც ამბობენ ხოლმე, რომ აი აბა რა უნდათ ქალებს, რომ სულ მაგათ ჭკუაზე ვიაროთ. არა, არავის არ, ნახეთ, არავის არ მოსწონს არც ქალს და არც კაცს ვინმე ჭკუაზე სიარული. უბრალოდ არის მომენტები, როდესაც უნდა გააკეთო ისე, როგორც თქვათ, მეორე
სქესის წარმომადგენელი ამბობს, ან მამაკაცი ამბობს, ან ქალბატონი ამბობს. ხედავთ, არის რაღაცა და აი ამის დანახვა უნდა შეგეძლოთ, როდის უნდა დათმოთ და როდის უნდა არ დათმოთ, ხო? აი ზუსტად ეს ხასიათი მოსწონს თქვენში. შეიძლება არის რაღაცა მომენტები, როდესაც ну, შეიძლება ბოლომდე არ ეთანხმებით, მაგრამ გაანალიზებთ და დაეყრდნობით მის რაღაცა შემოთავაზებას, მაგრამ არის რაღაცა მომენტები, როდესაც არც მის შემოთავაზებას არ დათანხმებით, არც დაეყრდნობით და ეტყვით, რომ არა, ესე კი არ არის ესია და თქვენ დაანახებთ თქვენს თქვენეულ ხედვას, ხო, რაღაცა სიტუაციაში და ძალიან მოსწონს ეს ადამიანს სხვათა შორის. კაი, ნახოთ აბა ხა რა არ მოსწონს. თქვენი თანადგომა, ой. ჩემი კანები გადამიხტნენ. მოდით. მეკუჭა. გადამისრიალდნენ, ესე რომ ვთქვათ. და ვნახოთ რა არ მოსწონს. რა არ მოსწონს ადამიანს, მაგაცის იცით რა არის? არ მოსწონს ის მომენტი, როდესაც ნახეთ, აი აქ ესე ვიტყოდი, ადამიანს არ მოსწონს ის მომენტი, როდესაც თქვათ უნდა გასვლა რაღაცა ცოტა ხანი სამეგობრო წრეში, თუ რა ვიცი, თავისთვის განმარტოვება და აი ამ განმარტოვებაში თქვენ შეიძლება გქონდეთ რაღაცა გაფრაზების მომენტი, რომ აი მე ყველაფერს ვაკეთებ ურთიერთობისთვის, მე ყველაფერს ვაკეთებ ჩვენთვის, მე აი ნახეთ, აი ეს რაღაცა მომენტი არის, როდესაც ადამიანს სჭირდება თავის თავთან დარჩენა და შესაბამისად თქვენ თუ ამის საშუალებას არ მისცემთ ადამიანს, ხო, მისთვის ყოველთვის იქნება რაღაცა პრობლემა. არ მოსწონს ის, რომ შეიძლება ძალიან აი ნახეთ, არის მომენტი კიდე, როდესაც კი, კარგია, როდესაც ეხმარებით, კარგია, როდესაც რჩევებს ეუნებით, კარგია, როდესაც რაღაცა გვერდში უდგახართ, მაგრამ არის რაღაცა მომენტი, როდესაც ადამიანმა მიუხედავად იმისა, რომ ხრამში ჩავარდება, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ზარალი ექნება, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ძალიან ცუდად დატრიალდება, ნახეთ, აქ ადამიანს მაინც თავისი გადაწყვეტილება აქვს და შესაბამისად ეს გადაწყვეტილება კარგია თუ ცუდია, თავის გაკვეთილია. ყველა ადამიანს გვაქვს გასავლელი ჩვენი გაკვეთილი ამ ქვეყანაზე და აქედან გამომდინარე, ნახეთ, ესე ერთპიროვნად ვიღაცას მისი ცხოვრების გზის შეცვლა გადავწყვიტოთ, ეს არ არის ჩვენი არც ერთის ფუნქცია არ არის, არც ქალის, არც კაცის, არც დიდის, არც პატარის. ანუ საკუთარ შვილსაც კი ვერ და არ უნდა გადაუწყვიტო რა უნდა გააკეთოს, ხო? ანუ იმას თავის შეცდომები აქვს, იმან თავის შეცდომები უნდა დაუშვას, რომ ადამიანად ჩამოყალიბდეს, იმან თავის შეცდომები უნდა დაუშვას, რომ მე იქ რო წარდგება, იქ უკვე პასუხი ქონდეს გასაცემი, ხო? რა შექმნა და როგორ შექმნა. ასე რომ, აი ნახეთ, აქ ადამიანს შეიძლება ეს მომენტი ქონდეს, რომ არ რაძლევთ საშუალებას, იმდენად, ну, კარგია, კარგი თვისებაა ძალიან გვერდში დგომა, მაგრამ არ აძლევთ საშუალებას იმას, რომ თვითონ გააკეთოს რაღაცა კონკრეტული შეცდომა იქნება თუ კარგი იქნება. მეორე მომენტი აქ არის ის მომენტი, როდესაც ნახეთ, ხართ რაღაცა დეპრესიულ მდგომარეობაში და ამას არავის არ ანახებთ. კი ბატონო, ძალიან კარგი თვისებაა, როდესაც თქვათ, ხართ რაღაცა ცოტა ცუდ განწყობაზე, მაგრამ ამას არ ანახებთ, მაგრამ ადამიანი როგორთვის ეს არის თქვენი როგორც კარგი თვისება, ასევე ცუდი თვისებაც იმ ხრივ, რომ ნახეთ, ხანდახან არის საჭირო, რომ უბრალოდ დაიცალოთ, უბრალოდ მისცეთ საშუალება საკუთარ თავს ყველაფრის ამოთქმის, ხო? იმიტომ რომ ნახეთ, თუ თქვენ
თრგუნავთ თქვენს მდგომარეობას, ხო? ყველას არ შეუძლია ამის და დათქმვა, რომ აი თქვათ მე ცუდათა ვარ, მაგრამ მოდი ხა არავის არ ვაჩვენებ ამას. ყველას არ შეუძლია. აქედან გამომდინარე, მე უკვე გიჩნდებათ თქვენ შეიძლება აგრესია იმასთან მომენტ, რომ აი მე ცუდად რო ვიყავი, საერთოდ ვერც ვერავინ ვერ გაიგეთ, იმიტომ რომ მე ეს არ გაჩვენე და შენ სადღაცა ვცდილობ რომ გამერიდო და მარტომ რაღაცა დაამუშავო, როდესაც აქ ვარ და აი ნახეთ ადამიანს უნდა მისცეთ ცოტა უფრო მეტი თავისუფლება, ესე რომ ვთქვათ. მეტი საშუალება სხვებთან კომუნიკაციისას ხვდებით. ანუ არის შეიძლება რაღაცა მომენტში გაქვთ ისეთი სიტუაცია, რომ აი თქვათ ყოველ საღამოს მოდი რაღაცა ერთად გავატაროთ, ხო? აიმიტომ მე რაღაცა ვახშამი მოვამზადე, ან მე რაღაცა დავგეგმე. ნახეთ, კი ბატონო, კვირაში 7 დღეა, დავგეგმეთ 6 დღე, 1 დღე ადამიანს უნდა მისცეთ, ხო? აი ეს რაღაცა თვისება არის, რომელიც შეიძლება ეს როგორი მომენტია, იცით, სხვათა შორის ეს თვისება ისია ადამიანში გამჯდარი ხოლმე, რომ ვერ ვამჩნევთ ამას, რომ ჩვენ ესე ვიქცევით, ხვდებით? აი რატო ვიქცევ? ანუ არ ვაქცევთ, იმდენად არის გამჯდარი, აი ზრუნვაში ვაანალიზებთ, რომ მე ვიზრუნე საღამოს დავახვედრე ვახშამი ცხელი რაღაცა პირველი, მეორე, მესამე ნამცხვარით, აი ეს გავაკეთე და ამ დროს გავიწყდება, რომ ეს ზრუნვა კი არის, კი ბატონო, ძალიან კარგია ეს ზრუნვა, მაგრამ ადამიანს ერთი დღე მაინც უნდა კონდეს იმისთვის, რომ თუნდაც, რა ვიცი, პირველი, მეორე, მესამე არ მიირთვას და სათხეცე წავიდეს და აი შაურმა მიირთვას, ხო? ვიღაცასთან, მეგობრებთან ერთად თუნდაც, ხო? აქ რაღაცა თავისუფლების მომენტი, აი თქვენი როგორც დადებითი თვისება გაქვთ ის, რომ ზრუნავთ და ურთიერთ, აი ესე ვთქვათ, შეგიძლიათ, რომ მაქსიმალურად დაეხმაროთ ადამიანს, ამოიყვანოთ. აი ასევე უკვე ეს ზრუნვის მომენტი, აი შეიძლება მიკედლება გაქვთ, აი ესეც გადახედეთ, ხო? აი შეიძლება რაღაცა იმდენად იმ ადამიანის ცხოვრებით იწყებთ ცხოვრებას, ხო? არიან ესეთი კატეგორია ადამიანების, როდესაც ურთიერთობაში, აი მაგალითად პარტნიორულ ურთიერთობაში ისე ერთვებიან სიტუაციაში, რომ ავიწყდებათ, რომ მათაც ყავთ მეგობრები, ავიწყდებათ, რომ მათაც აქვთ რაღაც სხვა საქმე, მათაც მოსწონდათ რაღაცა გასართობ, მათაც მოსწონდათ ფილმის ყურება, თქვათ პოპკორნთან ერთად რაღაცა სადღაცა წასვლა, თუნდაც კაფეში, თუნდაც უბრალოდ ბუნებაში, თუნდაც უბრალოდ ქუჩაში სასეირნოდ ხვდებით და ავიწყდებათ ეს, რომ მათაც ქონდათ რაღაცა, სანამ ამ ადამიანს გაიცნობდნენ, წასასვლელი და მე აი ამ ადამიანზე ისე ხდებიან რაღაცა ჩაციკულები, აი რაღაც მიყვარს ეს სიტყვა და ანუ იმდენად ხდებიან ამ ადამიანზე მიჯაჭულები, მოდით ესე რომ ვთქვათ, რომ ამ ადამიანით იწყება დილა, შუადღე, საღამო, ხვდებით? და ეს ზრუნვა კარგია, მაგრამ ზრუნვამ არ უნდა დაგახრჩოთ. აი ეს არის მნიშვნელოვანი და მთავარი, ხვდებით? სხვათა შორის მამაკაცებს აქვთ ხოლმე, ქალებსაც აქვთ ეს, მაგრამ მამაკაცებსაც აქვთ ხოლმე ესეთი მომენტი, რომ აი ყოველ თუ მამაკაც ცოტა ესეთი მიჯაჭულობის მარტივად ეს აქვს, ხო, აი ვთქვათ ქალბატონის უფრო აქვთ ხოლმე ერთ ქალები ისინი ესენი და მამაკაც უფრო აქვს ხოლმე ეს რა მომენტი, იცით? ადამიანთან როდესაც იგრძნობენ ძალიან კარგად თავს, ძალიან მშვიდად და რო ხვდებიან, რომ ეს მისი ადამიანია და ეს ის ადამიანია, რომელთანაც იცლება, რომელიც იბედიც აქვს, რომელიც საყრდენია, აი მაშინ ეწყებათ ხოლმე განსაკუთრებით ეს მომენტი, რომ აი ზრუნვა, მეტი ენერგია მისცენ, მეტად იზრუნონ, მეტად აი რაღაცა ყოველ საღამოს გავისეირნოთ, ყოველ საღამოს რაღაც აი ერთმანეთთან კომუნიკაცია გქონდეს ტელეფონით იმითავით და ბოლოს აი ნახეთ ქალბატონებს ეწყებათ ის მომენტი აგრესიის მდგომარეობა, რომ აი კი ძალიან კარგია ზრუნვა, ძალიან კარგია ერთად რო ვარ, ძალიან კარგია რომ ფიქრობ იმაზე, რომ დღესაც გავისეირნოთ რაღაცა, იმიტომ რომ
ეს ძალიან დიდი ნაკლოვანება აქვთ ქალბატონებს ურთიერთობებში, განსაკუთრებით უკვე ოჯახური, რომ სადმე გავისეირნოთ, რა ვიცი, არ ხდება ხოლმე სამწუხაროდ და კი, კარგია ეს ყველაფერი გავისეირნეთ, გავაკეთეთ, წავედით, მაგრამ მეც მჭირდება ჩემი სივრცე. თუნდაც იმისთვის, რომ უბრალოდ მინდა, რომ რაღაცა ესეთ ხასიათდება, რომ მინდა ვიტირო და რაღაცა ის ფილმი ჩავთო, სადაც ვიტირებ, ხო? უბრალოდ დავცლი ამ რაღაცა ენერგიას, ჩემს, თქვათ, ნეგატიურ ენერგიას, ხო, რომელიც დავაგროვე, შეიძლება ითქვას, მთელი დღის განმავლობაში. აი, ესეთი რაღაცა ნიუანსები აგზიანებს ადამიანს, ის რომ ეს გაითვალისწინეთ და ნაჩვენე ყველაფერი კარგად იქნება, ხო, მერე რა თქმა უნდა. და შეიძლება არ უყარს ძალიან სიურპრიზების მომენტიც, ესეც არის, აქ თქვენში არ უყარს შეიძლება ის რაღაცა, აი, უეცრად დავადექი თავზე, უეცრად აი კარგად გადახედეთ მაგ იმას, იმიტომ რომ ყველას არ უყარს სიურპრიზები, ხო, ყველას არ უყარს რაღაც ესეთი დაუგეგმავი შეხვედრები. აი ესეთი გამოვიდა მეორე ვარიანტი, მე რა თქმა უნდა გისურვებთ ბედნიერებას, თითოეულ თქვენთაგანს, წარმატებას, სიხარულს და შეგახსენებთ, რომ პირადი დიაგნოსტიკისთვის უნდა ვიწეროთ მითითებულ ნომერზე, რომელსაც ვიდეოების ქვემოთ ვუთითებ ხოლმე. დროებით.